ჩემი სამუშაო პროცესი არის საკმაოდ ხანგრძლივი. ჩანახატებს მე რასაც ვეძახი, ეს არის ვერბალური ჩანაწერები. წერ ყველაფერს, რა როგორ უნდა იყოს, პერსონაჟი როგორ ტიპაში უნდა იყოს, სად უნდა იდგეს, ან რას უნდა აკეთებდეს, ეს ყველაფერი იწერება, იმიტომ რომ მე თუ ჩანახატი გავაკეთე, ჩემთვის ის თვითკმარია და მე შეიძლება აღარც მომინდეს ამის ფერწერაში გადატანა. ამიტომ ყველაფერი არის გათვლილი ზუსტად და ეს ყველაფერი არის ჩემი მეხსიერებებიდან, შეიძლება სხვადასხვა ჩემი მოგონებები ერთმანეთს დავაკავშირო და ერთ სიუჟეტად გარდავქმნა. ჩემთვის მედიტაციური პროცესია და ეს ფანტაზიით თამაში ძალიან მნიშვნელოვანია. ჩემი ხელოვნება თითქოს ერთი შეხედვით შეიძლება ვთქვათ, რომ რაღაცა პირადი გამოცდილებებიდან და მეხსიერებებიდან არის, თუმცა ვფიქრობ, რომ დროსთან არის მაინც რეზონანსული, იმიტომ რომ რაც ჩემს მეხსიერებაში დაილექა, შემიძლია თამამად ვთქვა, რომ შეიძლება რაღაცნაირად ცოტათი პოლიტიკურიც იყოს, თუმცა რომ ვუყურებ, ძალიან უწყინარი სიუჟეტია თითქოს არაფერი, თუმცა აი სწორედ ეს არის ჩემთვის მნიშვნელოვანი მაგის კვლევა, აი რაღაც ყოველდღიური ძალიან ჩვეულებრივი, აი უბრალოდ ცხოვრებიდან, რუტინიდან რაღაცა პატარა დეტალები, რამაც შეიძლება დაგაფიქროს ან განწყობა. და ძირითადად რახან ჩემს ბავშვობის მეხსიერებებს ეხება, სწორედ აი ეს კვლევა რაღაცა თითქოს ომის გადააზრებაც არის და ასევე შეიძლება ყველა ადამიანმა იპოვოს თავისი გამოცდილება და აი ამის უნივერსალიზაცია მინდა, რომ ყველასთვის იყოს რაღაც ნაცნობი. აფხაზეთს რაც შეეხება, ორი წლის ვიყავი, როდესაც დავტოვე თიქაურობა და რა თქმა უნდა მანამდე რაღაც პატარა ეპიზოდი რა თქმა უნდა მახსოვს ძალიან ბუნდოვნად, მაგრამ უკვე მე 6-7 წლიდან ძალიან კაფიოდ მახსოვს ყველაფერი ოკუპირებულ გალში, როდესაც ჩავედით. ჩემთვის აი იქიდან დაიწყო სწორედ ძალიან საინტერესო მოგზაურობა და ეხლა კიდევ მიტივტივდება იქიდან მოგონებები. ჩემთვის აფხაზეთი იყო ძალიან საინტერესო სივრცე გარშემო ადამიანები და რა თქმა უნდა ჩვენი სახლიც, როდესაც ვაკვირდებოდი ყოველას ცხოვრებას, თითქოს ეს სახლი არის ადამიანის კუთვნილება იმის, ვინც ცხოვრობს, შიგნით ნივთები, რაც არის, ყველაფერი ეკუთვნით. თუმცა იყო ძალიან სურეალური, იმიტომ რომ მიწა თითქოს არავის არ ეკუთვნის, ეს სახლი რაზეც დგას თითქოს არავისი არ არის და რაღაცნაირად რეალობის სიმულაციას გავდა და გავსი ქაურობა, იმიტომ რომ რაღაცა თითქოს მატრიცასავით არის, იმიტომ რომ შეიძლება ეს არ იყოს რეალური, რეალობის რაღაცა იყოს გამეორება, თუმცა იყოს ხელშესახები. და აი ამ ორ საპირისპირო განცდებში, როცა ხარ გაჭედილი, ეს იწვევს ყოველთვის ორ შეგრძნებას და ჩემთვის ბავშვობიდან დღემდე თითქოს იმ ადგილმა აი ეს დამიტოვა, რომ ერთი რაღაც საგნის მიმართ ან მოვლენის მიმართ ყოველთვის მაქვს ორი საპირისპირო განცდა და ჩემთვის ორივე ეს არის ნამდვილი მართალია, ვერც ერთს ვუარყოფ და ვერც მეორეს. და სწორედ აი ამან მოახდინა ჩემს ფერწერაშიც გავლენა, რომ ყოველთვის არის რაღაცა კონტროვერსული, ერთმანეთს ეჯახება, მაგრამ ორივე სწორია. ჩემს ნამუშევრებში არის უფრო აი ომის შემდეგი პერიოდი, მე რაც მაინტერესებს, რა სტოვებს ადამიანში. უშუალოდ იმ პროცესის აღწერა თვითონ ომის, ეს არ არის ჩემი რაღაც ინტერესის სფერო, იმიტომ რომ რაც ძალიან ხილულია, ის ისედაც თვითკმარია. ამის კოპირება ვერასოდეს ვერ იქნება იმდენად თვითმყოფადი, ვიდრე ის რეალობაა. ამიტომ ომის შემდეგი პერიოდი, როდესაც ეს ჩაივლის და ადამიანების განწყობა ეს არასოდეს არ ჩანს, თითქოს ჩაიარა, გვიხარია, დასრულდა, მაგრამ ეს ადამიანები რისი მატარებლებიც არიან და რა ემოციებითაც უწევთ ცხოვრება, ეს თითქოს გვავიწყდება და არც არის ხილული, იმიტომ რომ ეს მათშია მხოლოდ და ისევ ის ადამიანები თუ გაიგებენ, ვისაც იგივე აქვს გამოცდილი. ხანდახან დამშრალი შადრევნებიც ამოხეთქავენ, სწორედ ეძღვნებოდა ომის შემდეგ პერიოდს და ძველ სასტუმრო სანატორიუმებს, სადაც დევნილები შეასახლეს.
და ჩემთვის ეს სერია და ზოგადად როგორც ჩემს ფერწერაში არასოდეს რაღაც კონკრეტულად გაცემული პასუხი არ არის და არც ჩემთვის არ არის, მე თვითონაც არ ვცემ პასუხს. მინდოდა ყოფილიყო ესე რომ ეს მოქმედებები ხდება, როდესაც უკვე მათ ფუნქცია დაკარგეს სასტუმრო სანატორიუმებმა, თუ მაშინ როდესაც ეს ფუნქციონირებდა. ყოველთვის აი ამ კითხვის ქვეშ მირჩევნია იყოს და თვითონ გადაწყვიტოს ნახვალ მათ. ჩემთვის მოგონებები ყოველთვის ესეთია, რაღაც გაცრეცილი, გაბლარული და მაგ სერიისთვის უფრო აი წაშლის ტექნიკას უფრო ვიყენებდი, ვიდრე რაღაცა კონკრეტულად ამოხატვის. გარემო ძალიან მნიშვნელოვანია ჩემთვის, პერსონაჟთან როგორ თამაშობს. პერსონაჟები ძალიან ინდიფერენტულები არიან გარემოსთან და თითქოს გაუცხოებულებიც არიან. ადამიანი ყოველთვის გარემოს ნაწილია და ხშირად ერთმანეთს პასუხობს გარემო და ადამიანი. თუმცა აი ჩემს ფერწერაში თითქოს განყენებულები არიან ერთმანეთისგან, პერსონას არ აინტერესებს გარშემო რა ხდება, როგორ, ან გაყინულია და ვერ რეაგირებს. თუმცა ესეც რაღაცნაირი პასუხია და ამასაც თავისი მიზეზი აქვს, თუ რატო არის ის ინდიფერენტული გარემოსთან მიმართებაში. აი ამით თამაში არის ჩემთვის ყველაზე მნიშვნელოვანი და საინტერესო. ბედნიერების და მწუხარების ცრემლები არის ერთ-ერთი ჩემი სერია, რომელიც ისევ ომის შემდგომ პერიოდს ეხება და ომამდე თუნდაც ნივთებს, სახლში ნაპოვნს, ან ისტორიებს, ან მამას ნახატებს, რომლებიც ჩემი და ჩემი დისთვის არის დახატული, რაღაც სიზმრებს გვიხატავდა და ერთ-ერთი სერია სწორედ აქედან არის. ამ სერიაში შედის ასევე ერთ-ერთი ინსტალაცია, რომელიც ეხლა არის გამოფენილი და ეხება საბავშვო ბაღს, რომელიც ნახე ოკუპირებულ გალში. ეს საბავშვო ბაღი იდგა ჩვენი სახლის უკან და იყო დანგრეული. იყო ძალიან ბევრი სათამაშო გარეთ გამოყრილი და როგორც ბავშვისთვის იყო რაღაცნაირად უცებ რაღაც ზეიმის შეგრძნება, იმიტომ რომ ამდენი სათამაშო სხივამ უცებ ბედნიერების შეგრძნება მომანიჭა. თუმცა ერთდროულად ასევე მქონდა სევდის განცდა, იმიტომ რომ ფიქრობდი ამ სათამაშოებზე ზოგი ჭაობში ეყარა და ფიქრობდი რომ აი ხამე ვინ მოუვლის, ვინ დააძინებს და მახსოვს мама მითხრა რომ ყოველს ვერ წავიყვანთ, მაგრამ თუ გინდა ერთი წავიყვანოთ, გადავარჩინოთ, დავბანოთ და რაღაცა ღირსეული ცხოვრება მივცეთ. და ეს იყო ჩემი ამ ინსტალაციის ინსპირაცია სწორედ, რომ აი ამ ორ შეგრძნებაში ვიყავი რაღაცნაირად გაჭედილი. ერთ-ერთი ნამუშევარი ყინვის საწინააღმდეგოდ შეფუთული ციტრუსის ხეები, ეს ეხებოდა სწორედ რაღაც დაუცველობას, ადამიანის ემიგრირებას, უსახლობას და სწორედ ვიზუალურად იყო ის გამოსახული, რომ აი ეს ბუნება არის შიგნით შემოჭრილი სახლში და როდესაც იქ ადამიანი არ არის, ყოველთვის რაღაცნაირად ბუნება ითვისებს და იმარჯვებს და ჩემთვის არასოდეს არ არის ცალკე ადამიანი და ბუნება, ჩვენ ერთმანეთის ნაწილები ვართ და როგორც ადამიანები ვართ დაუნდობელი, ბუნებაც ჩვენი ნაწილია და ისიც ჩვენაირად დაუნდობელია, იმიტომ რომ თუნდაც ჩვეულებრივი ეს იქნება სტიქია თუ ასე შემდეგ, შეიძლება რაღაცა სახლი ჩაიტანოს ან ბავშვი სრულიად უდანაშაულო და მეორე დღეს ჩვეულებრივად მზე ამოვიდეს, გაანათოს. ამიტომ რაღაცნაირად ყველაფერში არის სიველურე, ყველაფერში არის დაუნდობლობა და სწორედ ეს იყო ასევე ომის ალეგორია და სწორედ ამას ეხებოდა ვაგზალზე ნამუშევარიც და ადგილიც სწორედ ამიტომაც იყო შერჩეული და ვაგზალიც არის რაღაცა ადამიანების შემოდინების და გადინების და ასევე ვაგზალზე ძალიან ბევრი იძულებით გადაადგილებული ადამიანი მუშაობს. გაუჩინარებული ავტობუსის გაჩერებები ბოტანიკურ ბაღში. ესე ერქვა ერთ-ერთ ინსტალაციას, რომელიც იყო მიტოვებულ ავტობუსის გაჩერებაზე, რომელიც ასევე რაღაცა ბუნებამ და სიმწვანემ თითქოს მიითვისა და ყველა ადამიანს ერთნაირად უწევდა ცხოვრება და იზოლირებულები ვიყავით. თუმცა უცხო თითქოს არ ყოფილა, იმიტომ რომ ომიც ამ კვალს ტოვებს, რაღაც ადამიანები არიან იზოლირებულები.
აი ავტობუსის გაჩერებაზეც სწორედ ამიტომ მქონდა ხაზი გასმული, რომ თითქოს არსად არ გაქვს წასასვლელი, არსად არ გეჩქარება, არსად არ გელოდებიან და სწორედ ეს ამით გავდა ომს. კომიქსად შეეხება, კომიქსის ავტორი არის ჩემი უხლე, გური, თვითონ კომიქსის იდეაც არის მის მოფიქრებული და ტექსტის ავტორიც თვითონ არის. ამ შემთხვევაში მე ვარ ილუსტრატორი და ვარ პერსონაჟი, ანუ ბავშვის თვალით დანახული დევნილობა. და ეს ბავშვი ვარ მე. გურიმ როდესაც ეს მოიფიქრა, რომ ეს იქნებოდა გრაფიკული ნოველა, ჩემს მშობლებს ჰქონდათ რაღაც განსაკუთრებული განცდა, იმიტომ რომ მათი ისტორიები იყო თითქოს არ იკარგებოდა და იყო ისე გადმოცემული ვიზუალურადაც და ვერბალურადაც. და 6200, იმიტომაც ქვია, რომ დევნილების პირადობის ნომერი 6200 იწყება და ეს რაღაცა სტიგმასავით იყო, რომ ბანკში როცა შევდიოდი, ან სადაც მჭირდებოდა, პირველი კითხვა იყო: აა, შენ დევნილი ხარ? რახან უკარნახებდი პირადობის ნომრებს, უკვე ყველა მიცოდა. და თან ასევე გურის ახსნაც იყო ის, რომ თითქოს ჩვენ დევნილებს ვხედავთ როგორც სტატისტიკას, ციფრებს და არა მათ ადამიანურ გამოცდილებებს. ჩემს ნამუშევრებში ყოველ შემთხვევაში მე ვცდილობ, რომ რა თქმა უნდა შეგვიძლია ვიპოვოთ სევდაც, მაგრამ არასოდეს ის არ არის რაღაცნაირად ადამიანური რაღაცა, ის პატარა მხიარული საკუთარ თავში რომ იპოვე პატარა ზეიმს, აი ამის გარეშე არასოდეს არ არის, იმიტომ რომ ყოველდღიურობაც ალბათ ესეთია, ხო, რაღაცა სევდაც ახლავს ყოველდღიურობას და ახლავს რაღაცა ბედნიერების შეგრძნებებით. და ჩემს ნამუშევრებში არის ყოველთვის რაღაც ნაპერწკალი, რაც ბედნიერებას უნდა განიჭებდეს.